ელექტროენერგიის ტარიფები 2026 წლის 1 იანვრიდან არ გაიზრდება. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ მოქმედი ტარიფების დროებით გახანგრძლივების გადაწყვეტილება მიიღო. რა ფაქტორებმა განაპირობა ეს გადაწყვეტილება, როგორ აისახება ეს ენერგოკომპანიების საინვესტიციო გეგმებზე და რას უნდა ელოდონ მომხმარებლები თემაზე ვრცლად ცემეკის თავმჯდომარესთან დავით ნარმანიასთან ერთად ვისაუბრებთ. დღეს პრაქტიკულად წლის ერთგვარად ბოლო გადაცემაა, როდესაც ჩვენ კონკრეტულ საკითხებზე ვსაუბრობთ. ხვალინდელი ბიზნეს პარტნიორი 31-ში უკვე საახალწლო თემატიკას დაეთმობა და ამ ნაწილში ბოლო სტუმარი ბრძანდებით ერთგვარ შევაჯამოთ კიდეც წელი გარდა იმისა, რომ ვისაუბროთ ცემეკის მიერ მიღებულ ბოლო გადაწყვეტილებაზე. გუშინ პრაქტიკულად ყველა ელოდა რომ ტარიფები გაიზრდებოდა. რამ განაპირობა, რა ფაქტორებმა, რომ გუშინ ტარიფის გაზის გადაწყვეტილება არ მიიღეთ, მიუხედავად იმისა, რომ საინვესტიციო ვალდებულება, რომელიც თქვენ კომპანიებს ცოტა ხნის წინ შეუთანხმეთ, არც თუ ისე ცოტა, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდიც არის, 2 მილიარდ ლარზია მთლიანობაში საუბარი თუ სწორად მახსოვს. შესაბამისად, საინტერესოა, რამ მიგაღებინათ გადაწყვეტილება, რომ დაუშვათ ტარიფი არ გაგეზარდათ, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა მოლოდინი. მოგესალმებით, პროლოგში მივესალმები ტელემაყურებლებს, დამდეგი ახალი წელი მინდა მოგილოცოთ და წარმატებული 2026 წელი გისურვოთ. კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება დროებითი ტარიფის დადგენასთან დაკავშირებით, რაც კანონით ჩვენთვის მონიჭებული უფლებამოსილებაა. დროებითი ტარიფი გულისხმობს განსაზღვრული ვადით კონკრეტული ტარიფის თქმას. ამ შემთხვევაში არ არის კანონით განსაზღვრული რა ტარიფი უნდა იყოს, ანუ რა კილოვატ საათზე ანგარიშებით რამდენი თეთრი უნდა იყოს, თუმცა არსებული პრაქტიკით ჩვენ მიმდინარე ტარიფი რაც არის, ეს მიმდინარე ტარიფი დავტოვეთ 3 თვის განმავლობაში ძალაში, ვინაიდან ამ პერიოდისთვის უნდა დაზუსტდეს გენერაციის მოცულობები, მაგალითად თქვა ენგურჰესიდან თუ სხვა სადგურებიდან რამდენ ენერგიას მივიღებთ, იმიტომ რომ ეს არის დიდწილად ენერგიის ფასის მაფორმირებელი ფაქტორი და აქედან გამომდინარე, რადგან ბალანსი არ იყო ჯერ კიდევ დამტკიცებული, ჩვენ მოგმართეს წერილობით ენერგიის მიმწოდებელმა კომპანიებმა, როგორიც არის თელმიკო და ენერგოპრო მიწოდება, რომ შესაბამისად გამოგვეყენებინა ჩვენ ეს უფლებამოსილება და ამ პერიოდის განმავლობაში მე უკვე გადავხედავთ ენერგიის ბალანსს და აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება საინვესტიციო პაკეტს, როგორც თქვენ ახსენეთ, საინვესტიციო პაკეტი ჩვენ დავამტკიცეთ, როგორც თელასისთვის, ასევე ენერგოპროსის, ეს ეხება სხვა კომპანიებს, ანუ ელექტროენერგიის გამანაწილებელ კომპანიებს, ანუ კომპანიებს, რომლებიც არიან პასუხისმგებელი ქსელზე, აქედან გამომდინარე, ესე იგი, ერთის მხრივ ქსელური კომპონენტი, ანუ ელექტროენერგიის განაწილების ტარიფი და მეორე მხრივ ენერგიის კომპონენტი, ანუ ელექტროენერგიის ღირებულება, პლუს გადაცემის ტარიფი ჯამში ქმნიან სამომხმარებლო ტარიფს. კი ბატონო. რამ ის გარდა დაუშვათ ამ კომპანიების ფაქტორისა იყო თუ არა ამ ნაწილში სოციალური ფაქტორი ერთგვარად და ამ საკითხში რა როლი ითამაშა წინასწარ კონსულტაციებმა, რომელიც საქართველოს მთავრობასთან ჰქონდათ, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა საჯაროდ განაცხადა, რომ მიუხედავად არსებული სიტუაციისა, რომელიც გლობალურ ბაზრებზეც არსებულ ტენდენციებისა თუ ადგილობრივ ბაზრებზე, ადგილობრივ ნაწილში, მათ შორის ელექტროენერგიაზე მკვეთრად გაზრდილი მოხმარებისა, კონსულტაციებს ის გამართავდა სემეკთან და შესაბამისად ეცდებოდით, რომ გარკვეულწოდ მოგენახათ ის საშუალება, რომ არ გაგეზარდა ტარიფი. რა მოგცათ ამ კონსულტაციებმა? კონსულტაციები იყო, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრთან, რომელიც მანვე, ასე ვთქვათ, დაანონსა და თქვა, რომ მარეგულირებელ კომისიასთან იყო ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები, ჩვენ საკითხს მრავალმხრივად შევხედეთ, გავიარეთ საინვესტიციო საკითხები, ვისაუბრეთ ასევე ენერგიის ზოგადად გაზრდილ მოცულობებზე, ვისაუბრეთ ასევე იმაზე, რომ არის შესაძლებელი ზოგიერთი სადგურების დერეგულირების ვადის გადაწევა და თუ ამ სადგურების დერეგულირების ვადას გადაწევს საქართველოს მთავრობა, ამ შემთხვევაში ეს სადგურები კვლავ დარჩებიან სემეკის რეგულირების ქვეშ და მათ ტარიფს კვლავ ჩვენ დავადგენთ. შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ კომისია დაადგენს კვლავაც ამ დარჩენილი სადგურების ტარიფს, ეს ტარიფი გაცილებით უფრო დაბალია, ვიდრე ენერგიის საშუალო საბაზრო ღირებულება, რა თქმა უნდა, ეს ტარიფზე იქონიებს გავლენას, ამიტომ აი ამ რამდენიმე
ფაქტორიდან გამომდინარე იქნა მიღებული გადაწყვეტილება კომისიის მიერ, რომ დაგვედგინა დროებითი ტარიფი ამ 3 თვის განმავლობაში და ეს ყველაფერი დაგვეზუსტებინა და მერე მიუბრუნდებით, რა თქმა უნდა, გაზაფხულზე. კი ბატონო, გაზაფხულზე უნდა ველოდოთ დაუშვათ გაზრდას, თუ როგორი მოლოდინი უნდა გქონდეს მომხმარებელს. დღეს როდესაც მე ვესაუბრებოდი ენერგოომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელს, რომელიც ამ ნაწილში ერთგვარად თითქოს ყოველთვის ჩემი გადმოსახედი და მომხმარებელთა ინტერესების დაცვის მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს. მან თქვა, რომ დროებით ტარიფი და 3 თვის შემდგომი მოლოდინი არნიშნავს, რომ აიზემეც უნდა გაიზარდოს. უნდა გქონდეს დაუშვათ მომხმარებელს ეს მოლოდინი, თუ აპრიორში ვიცით და დარწმუნებულები ვართ, რომ ყველა ვარიანტში მოგვიწევს გაზრდა. ენერგოომბუდსმენი არის მოსახლეობის და ზოგადად მომხმარებლების ინტერესების საზოგადოებრივი დამცველი. ესეა მისი ფუნქცია და უფლებამოსილებები კანონმდებლობით განსაზღვრული. ამიტომ ის არის ყოველთვის მომხმარებლების მხარეს. მარეგულირებელმა კომისიამ ძალიან ბევრი რამ უნდა დათვალოს და შესაბამისად აქედან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება. პირველ რიგში ეს არის ინვესტიციების საჭიროება, ქსელში არსებული მდგომარეობა. ახლა დღესაც ნახეთ თქვენ ხო დასავლეთ საქართველოში უხრთოვლობაა და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდ ნაწილში ელექტროენერგია გათიშულია, ვინაიდან ნალექები, ქარი მოქმედებს მოძველებულ ინფრასტრუქტურაზე და ხშირად ზიანდება ინფრასტრუქტურა. ამიტომაც აქაც გადაწყვეტილება მისაღები საშუალოვადი ამ პერიოდში თუ მნიშვნელოვანი ინვესტიციები რაც ჩვენ დავამტკიცეთ ენერგოპროს ქსელისთვის, აქეთ დედაქალაქში თელასის ქსელისთვის ეს ინვესტიციები განხორციელდება, მაშინ ამ პრობლემების ძალიან დიდი ნაწილი მოგვარდება. ამიტომ ინვესტიციები ერთი კომპონენტია, მეორე კომპონენტი ეს არის რამდენად ხელმისაწვდომი და იაფი ენერგია გექნება. და ვნახავთ ჩვენ როგორი იქნება ჰიდროლოგია ამ პერიოდში. რაც მეტი ჰიდროლოგია და ენგურჰესი და სხვა ჰესები შედარებით იაფიან დენს უფრო მეც გამოიმუშავებენ, მით უფრო ეს შეღავათია ტარიფისთვის. ამიტომაც ჩვენ წინასწარ პროგნოზებს ვითვალისწინებთ ტარიფის დაანგარიშების დროს გენერაციის ნაწილში და მერე უკვე ფაქტობრივი მდგომარეობა რაც იქნება, შემდეგი ტარიფის გადაანგარიშების დროს ფაქტზე ვასწორებთ ამ საპროგნოზო მოცულობას. არის ასევე კაპიტალის საშუალო შეწონილი ღირებულების ფორმულა, რომელიც პირდაპირ სხვადასხვა მაკროეკონომიკური პარამეტრებიდან გამომდინარეობს. ჩვენ ეროვნული ბანკიდან ვიღებთ მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, სვამთ ამ ფორმულაში და კაპიტალის საშუალო უკუგების ნორმა გამოგვყავს. ეს არის ჩადებული ინვესტიციაზე უკუგების სახით, რაც უნდა მიიღოს ინვესტორმა. სხვა მოგება ინვესტორს აქ არ აქვს ჩვენი კანონმდებლობით გათვალისწინებული. ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია ხარჯები. ჩვენ ხარჯები დიდწილად და ძალიან მნიშვნელოვნად დაუწურეთ როგორც თელასის, ასევე ენერგოპროს შემთხვევაში. შემიძლია ხაზგასმით თქვა, რომ 100 მილიონ ლარზე მეტია თანხები, რომელიც ჩვენ ამ ორ კომპანიას ამოუღეთ ხარჯებიდან და არ გავითვალისწინეთ ტარიფის გაანგარიშების დროს. აუდიტის ანგარიშებიც შესაბამისად კომისიის მიერ არის დამტკიცებული და ესეც მომხმარებლის სასარგებლოდ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ მეორე მხრივ ზეწოლა გვაქვს. ზეწოლა არის გაძვირებული ენერგიის მხრიდან. ჩვენ ესე იგი მოხმარება გვეზრდება, წლიდან წლამდე ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ცხოვრების დონის გაუმჯობესება გვაქვს და როცა მოხმარება გვეზრდება, ესეთ შემთხვევაში და იაფიანი ენერგია პრაქტიკულად აღარ არის. ამ გაზრდილი მოხმარების დაკმაყოფილება ხდება ან იმპორტირებული ძვირიანი ენერგიიდან, ან ესე იგი თბოსადგურების ენერგიიდან, რომელიც იმპორტირებულ გაზზე მუშაობს, ან კიდევ რაც დრო გადის სულ უფრო მეტი ეგრეთ წოდებული PPA-იანი სადგური, ანუ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებიანი სადგური ენერგიას სავალდებულო წესით ყიდულობს. მთავრობა ინვესტორთან სხვადასხვა პერიოდში გაფორმებული ხელშეკრულებებიდან გამომდინარე, მემორანდუმებიდან გამომდინარე, ამიტომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში კალათაში აძვირებს ენერგიის ღირებულებას და ენერგიის გაძვირებული ფასია უფრო მეტ შემთხვევაში ტარიფის ზრდის მაპროვოცირებელი. ამიტომ და არა ის, რომ მათ დაუშვათ კომპანიებს მოძველებული ინფრასტრუქტურის გასაახლებლად ჭირდებათ ინვესტიციის ჩადება. ინვესტიციაც მოქმედებს, თუმცა ჩადებული ინვესტიცია, მაგალითად თქვა ტრანსფორმატორის ღირებულებას რო უთვალისწინებთ, ან გადამცემი ხაზის, ან ბეტონის ბოძის ღირებულებას, მათი ექსპლუატაციის ვადა 20-30 წელია და ეს ჩადებული ინვესტიცია 20-30 წელზე არის
გადანაწილებული. ამიტომაც აქ ტარიფზე ზეწოლა არ არის იმდენად დიდი. ტარიფზე უფრო მეტი ზეწოლა გააჩნია ენერგიის ღირებულებას, ანუ ენერგიის კომპონენტს. კი ბატონო, რა გავლენას ახდენს იმაზე, რომ ჩვენ არ გვაქვს ხუდონის მსგავსი თუ არა ისეთი ჰიდროელექტროსადგურები, რომელიც მოგვცემდა საშუალებას ან განახლებადი ენერგიების, მაგალითად ქარის ამ მზის მიმართულებით უფრო მეტი რესურსი, რომ ამ ყველაფერმა მოგვცეს საშუალება, რომ შედარებით იაფი იყოს ჩვენთვის ელექტროენერგია. ჩვენ რომ მსგავსად ენგურხესისა გქონოდა კიდევ ერთი ენგურხესი, კი ბატონო, რომელიც ენგურხესის ზედა ნაწილში უნდა აშენებულიყო თავის დროზე. ესეთ შემთხვევაში ქვეყანა შეძლებდა რომ მეტი წყალი დაეგროვებინა საფხულის განმავლობაში და შემოდგომა ზამთრის პერიოდში გამოემუშავებინა. თან ხუდონის ენერგია არ იქნებოდა გასაყოფი აფხაზეთსა და დანარჩენ საქართველოს შორის, როგორც დღეს ჩვენ ენგურხესის შემთხვევაში 40%-ს ვაწვდით აფხაზეთს, პრაქტიკულად უფასობდა 60% რჩება დანარჩენ საქართველოში. აქედან გამომდინარე, უფრო მეტი იაფიანი ენერგია გვექნებოდა საშუალო ენერგიის სამომხმარებლო კალათაში და პირველ რიგში მოსახლეობის ტარიფი იქნებოდა უფრო იაფი და იქნებოდა ასევე კომერციული სექტორის ტარიფიც უფრო იაფი და რაც მთავარია ამ პერიოდში, მაგალითად თქვა დეკემბრის თვეში, იანვარში, როცა ენერგია ყველაზე ძვირია, ამ შემთხვევაში უფრო იაფიანი ენერგიით შევძლებდით მოსახლეობის და კომერციული სექტორის მომარაგებას. დღეს მდგომარეობით თქო ჩვენ იმპორტ დამოკიდებული ვართ. ახლა დღესაც თქვენ რომ ნახოთ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ონლაინ პლატფორმა, სადაც ექსპორტ-იმპორტები და მოხმარება ჩანს, ნახავთ რომ ენერგიის იმპორტი ხორციელდება თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან. იყო პერიოდი ცოტა უფრო მანამდე, როცა გაზის იმპორტი ხდებოდა და თბოსადგურებზე ელექტროენერგიის გამომუშავება. აქედან გამომდინარე, სულ უფრო ასე თქვათ, ახლა ამ პერიოდში, როცა ნალექები არ არის უხვი, ჰიდროგენერაციის ობიექტების გამომუშავება მცირდება, თბოსადგურები ჩართულია და პლუს იმპორტი ხორციელდება. კი ბატონო. საბოლოო გადაწყვეტილებას ბუნებრივია ვნახავთ 3 თვის შემდგომ, თუმცა მაგალითად გაზთან დაკავშირებით მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ არსებული ტარიფი შენარჩუნებული იყო მომდენო 1 წლის განმავლობაში, ხო? თუ დაუშვათ ეს წლის შემდგომ უნდა მოხდეს ამის გადახედვა და ეს რა ფაქტორზე იქნება დამოკიდებული? ბუნებრივი აირის ტარიფების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ეს არის თვითონ საკუთრივ ბუნებრივი აირის ღირებულება. აზერბაიჯანთან გრძელვადიანი ხელშეკრულება, რომელიც იყო გაფორმებული, მისი ძირითადი ნაწილი მომდენო წლის ბოლოს იწურება, ამიტომ იქნება ახალი მოლაპარაკებები გაზის მიწოდებასთან და ფასთან დაკავშირებით შესაბამისი სახელმწიფო უწყებების მხრიდან. მანამდე 2026 წლის ბოლომდე მოქმედებს ის იაფიანი სოციალური გაზის ხელშეკრულება საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, რომელიც 20 წლის წინ არის დადებული და შესაბამისად ამ პერიოდისთვის პროგნოზირებულია გაზის ფასი. თვითონ საკუთრივ გაზის სექტორში სოკარისთვის და სხვა კომპანიებისთვის განაწილების ტარიფის დადგენა არ ხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ დადგენილი გვაქვს მათი განაწილების ტარიფი, ამიტომ ინვესტიციები და სხვა კომპონენტები გათვალისწინებულია ამ ნაწილშიც, ამიტომ გაზის სექტორში უფრო მარტივად შევძელით ჩვენ რომ პრაქტიკულად შეგვენარჩუნებინა ბუნებრივი აირის არსებული ტარიფები. ელექტროენერგია, გაზი, წყალი. 3 კომპონენტი, რომელიც წელიწადის 24 ან მთლიანად 20 პერიოდის განმავლობაში გვჭირდება, 12 თვის განმავლობაში გვჭირდება ასევე 4-ვე წელიწადის 4-ვე დროის განმავლობაში და რა თქმა უნდა გვჭირდება ყოველ დღე და ასე შემდგომ. თუმცა განსაკუთრებულად ამ კომპონენტებთან მიმართებაში განსაკუთრებული ინტერესი და სურვილი არსებობს, რომ რაიმე ტიპის გათიშვა არ იყოს წინა საახალწლო პერიოდში და შეუძლებელია, რომ სხვაგვარად იყოს. ჩვენ ყველანი ვართ მომხმარებლები, მათ შორის თქვენს და შესაბამისად რეალურად როდესაც გვეთიშება რომელიმე ამათგანი, ძალიან რთულ მდგომარეობაში ვარდებით. რა დენად შეგიძლიათ თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ ასე ვთქვათ, თქვენი პასუხისმგებლობა შეიძლება არ იყოს, მაგრამ რამდენადაც კომპანიებზე ხართ ერთგვარად ზედამხედველი მარეგულირებელი ორგანო, სწორედ ამიტომ მკითხულობ, რამდენად ხართ შეგიძლიათ თქვათ, რომ დაუშვათ მზად არიან კომპანიები, რომ აი ეს პრობლემები, რომელიც თუნდაც დიდთოლობამ შექმნა, მაქსიმალურად იყოს დროულად აღმოფხვილი, რომ ადამიანებს ყველაფერს რო თავი დავანებოთ 31-ში გქონდეთ ელექტროენერგია, გაზი და წყალი.
მარეგულირებელი კომისია ბუნებრივია მონიტორინგს ახორციელებს სამივე სექტორში კომპანიების მხრიდან შესაბამისი სერვისების უწყვეტ მიწოდებაზე. ჩვენ გვაქვს სპეციალური კომპიუტერული პროგრამა, რომლის მეშვეობითაც ვაკონტროლებთ ყველა ავარიას და გათიშვას და საშუალოდ ერთი ავარიის აღდგენას წლის განმავლობაში რა დრო ჭირდება და თუ კომპანიას წლიდან წლამდე უარესდება მდგომარეობა, ესეთ შემთხვევაში ჩვენ განსაკუთრებულ ზომებს მივმართავთ, ანუ ვსწავლობთ სიღრმისეულად საკითხს, ხდება კომპანიის სანქცირება, ანუ ვაკისრებთ მას ჯარიმას და ვავალებთ, რომ გამოასწოროს არსებული მდგომარეობა. თუმცა ამას ჭირდება საკმაოდ დიდი რესურსი იმისათვის, რომ გადამცემი ხაზები გამოიცვალოს, აღდგენებოძები გამოიცვალოს, რეგიონებში საკმაოდ დიდი ნაწილი გადამცემი ხაზებისა თუ ქვესადგურებისა თუ ტრანსფორმატორების არის საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული და მხოლოდ მისი მცირე ნაწილის განახლება მოხდა. ეს პროცესი მიმდინარეობს. ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ დიდი მოცულობით ინვესტიციები გაუთვალისწინეთ ენერგოპროს და რამდენიმე ძალიან კარგი პროექტი გაკეთა. ასევე თელასაც გაუთვალისწინეთ ინვესტიციები და ბოლო თვენახევრის განმავლობაში თბილისში 2 თანამედროვე ქვესადგური გავხსენით კრწანიშში და ტაბახბელას ტერიტორიაზე, რომელმაც ერთის მხრივ არსებული ავარიები, რაც მერე უკვე ყველა უბანში გათიშვას იწვევდა, ამ რაიონებში აღარ გაითიშება, ანუ ცენტრალური კვების 35 კილოვოლტიანი სადგურიდან თუ სადმე ლოკალური პრობლემა იქნება კონკრეტულ უბანზე, ამაზე სწრაფი რეაგირება იქნება შესაბამისი ჯგუფების. ისევე როგორც წყალმომარაგების ნაწილში საშუალოდ 20-30 მილიონი ლარის ინვესტიცია იდებოდა მხოლოდ წლის განმავლობაში თბილისი მცხეთა რუსთავისთვის GVP-ის არეალს გულისხმობ. თითქმის გასამაგებულია საშუალო წლიური ინვესტიციების მოცულობა. განსაკუთრებით პრობლემური იყო რუსთავი, სადაც საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები განხორციელდა იგივე მიმდინარე წელს, გასულ წელს და მომდევნო წელსაც ჩვენ ახლა რამდენიმე დღეს მქონდა რუსთავის მერთან ერთად საკოორდინაციო შეხვედრა, სადაც GVP-ც იყო და სხვა კომუნალური კომპანიების და შევთანხმდით მომდევნო პერიოდში განსახორციელებელი პროექტების, მათ შორისარეაბილიტაციო ქუჩების ნუსხაზე, შესაბამის სამუშაოებზე და ასე შემდეგ. ამ მხრივ მუშაობა მიმდინარეობს წელი, როგორც კი დასრულდება ჩვენ გავაკეთებთ წლიურ შეჯამებას და შევადარებთ წინა წლის ანალოგიურ პერიოდებთან, რამდენი ავარია იყო საშუალოდ ქსელში თითეული კომუნალური კომპანიისთვის და თითეული ავარიის აღდგენას საშუალოდ რამდენი დრო დაჭირდა. ინვესტიციების გაზრდა გულისხმობს იმას, რომ ეტაპობრივად ეს ავარიები უნდა შემცირდეს და თუ ინვესტიცია გათვალისწინებულია და ამავდროულად ავარიები მაინც იზრდება, იქ დასკვნა არის 2. უბრალოდ 2 მიზეზთან გვაქვს საქმე. ან ინვესტიცია არ არის საკმარისი და უფრო მეტი ინფრასტრუქტურა გამოდის მწყობრიდან ვიდრე ახალმა ინვესტიციამ შექმნა, ან მეორე კომპანიას აქვს მენეჯმენტში პრობლემა, დაუდევრობა. კი ბატონო, მან სწრაფად ვერ მოახდინა. არასათანადო ყურადღება მომხმარებელთა მიმართ. კი ბატონო, არ გააკეთა პრევენცია და ასე შემდეგ. შემოდგომის სეზონზე ყოველთვის პრევენციის ღონისძიებები იგეგმება კომუნალური კომპანიების მხრიდან და მზადდება ქსელი როგორც ელექტროენერგიის, ასევე ბუნებრივი აირის, წყალმომარაგების ზამთრის სეზონისთვის, იმიტომ რომ ზამთარი ძალიან სპეციფიკურია, ყინვები მათ შორის მოქმედებს წყალმომარაგების სისტემაზე და უფრო მეტი ავარიებია როგორც წესი ამ დროს მოქმედებს გაზის წნევაზე, იმიტომ რომ ყინვების პერიოდში გაზის მოხმარება მნიშვნელოვნად იზრდება და იგივე თქვათ აღნიშნულ პერიოდში დასავლეთ საქართველოში თოვლის და ყინვების გამო მოხმარება მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ამიტომ სოკარის არეალში რამდენიმე არაპროფილური და ასე ვთქვათ არასაყოფაცხოვრებო ობიექტის გათიშვა გახდა აუცილებელი, იმისათვის რომ მათი მოხმარება შემცირდეს და ზოგადად ქსელში წნევამ მოიმატოს. ელექტროენერგიის სექტორში პრევენციულად მიმდინარეობს ასევე მაგალითად ვთქვათ ხემცენარეების გასხლის პროცესი, რომელიც ხელს უშლის გადამცემ ხაზებს, იმიტომ რომ როცა თოვლიდან ნალექები მოდის, ესეთ შემთხვევაში ედება შესაბამისად ხაზებს, აზიანებს, მათ აზიანებს, გადამცემ ბოზებს. სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა არ არის საკმარისი, უფრო მეტი ფულია საჭირო, უფრო მეტი ძალისხმევაა საჭირო, რომ ეს ინფრასტრუქტურა უფრო მეტად მოდერნიზდეს. რასაც ყოფთ კომპანიები მზად არიან, რომ უფრო მეტი ფული ჩადեն და უფრო მეტი ძალისხმევა გაწიონ?
კომპანიები მზად არიან, სწორედ ამიტომაც ჩვენ ელექტროენერგეტიკის სექტორში 2 მილიარდ ლარამდე რაც თქვენ ახსენეთ ინვესტიცია, რომელიც დავამტკიცეთ თელასის და ენერგოპროსთვის ერთის მხრივ მათ მზაობას გვიჩვენებს და მეორეს მხრივ საჭიროება ნამდვილად არის ამ ინვესტიციის, ამიტომ ამ პროცესს მივყვებით აუცილებლად ისევე როგორც ბუნებრივი აირის სექტორში წინა გადაცემაში ვახსენე მე თქვენთან რომ დაგეგმილზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა და უფრო მეტი სოფლების გაზიფიცირება მოხდა, უფრო მეტი მოძველებული ქსელის გამოცვლა მოხდა, ასევე წყალმომარაგების სექტორის ნაწილში, სადაც GVP-ში ახალი ესპანური მენეჯმენტი შემოვიდა, აქაც ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები მიმდინარეობს და მეტი ფული მოიტანა ინვესტორმა იმისათვის, რომ მეტი პრობლემა მოგვარდეს. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ ინფრასტრუქტურის დიდი ნაწილი აქაც წყალმომარაგების სექტორში ეს არის საბჭოთა პერიოდიდან მემკვიდრეობით მიღებული ინფრასტრუქტურა, რომელიც დროთა განმავლობაში მაგას ვერ ეგავიდა რამდენი 30 წელზე მეტი, ხო, 40 წელი, 35 წელი მაინც და დეგრადირდა, ამორტიზირებულია და გამოცვლა ჭირდება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მთელი წლის განმავლობაში აქტიური თანამშრომლობისთვის და რა თქმა უნდა შევხვდებით 2026 წელსაც ბიზნეს პარტნიორის დიდი სიამოვნებით.